Ექვსი გარდაცვლილი და ხუთი დაშავებული ტრაგედია საგარეჯოში. Შეიარაღებულმა პირმა საკუთარი სახლის აივნიდან ცეცხლი ავტომატიდან ქუჩაში მყოფ ხალხს გაუხსნა. Გარდაცვლილთაგან ოთხი კორპუსის ეზოში მყოფი ადამიანია. Ერთი შემთხვევის ადგილზე მისული პოლიციელი, რომელიც საავადმყოფოში გადაყვანისას დაიღუპა. Ერთი კი თავად თავდამსხმელი, რომელმაც სროლები განახორციელა სპეცოპერაციის დაწყების შემდეგ კი სიცოცხლე თვითმკვლელობით დაასრულა. Პირი, რომელიც საგარეჯოს ცენტრში ისროდა 48 წლის ნოდარ ათუაშვილი იყო. Ყოფილი სამხედრო თავდაცვის სამინისტროში 2006-21 წლებში მუშაობდა. Მონაწილეობდა ავღანეთის მისიაშიც. Საგარეჯოში სპეცოპერაცია რამდენიმე საათის განმავლობაში მიმდინარეობდა. Ადგილზე პირადად იმყოფებოდა შინაგან საქმეთა მინისტრი. Ძალიან მძიმე შემთხვევა პირველში მინდა ვითხრა და მინდა რომ მიუსამძიმო ოჯახებს, ხუთი ადამიანი გარდაცვლილია, ხუთი ადამიანი და ეს არის ჩვენი თანამშრომელი სამწუხაროდ ხუთია დაჭრილი, ერთ-ერთი არის მძიმე, რომელსაც ოპერაცია უტარდება და ანუ ექიმები ჯერ ვერ გვეუბნებიან, რატომის ანუ სიმძიმე არის ძალიან არტერია დაზიანებული და ვერ გვეუბნებიან ზუსტად გადარჩება თუ ვერ გადარჩება, ღმერთმა ფას გადარჩეს. შემთხვევა ანუ ვერ ხსნით ვერ ამ რა მოხდა მოქალაქემ, რომელმაც ავტომატური ცეცხლსასროლი არაღიდან დაიწყო სროლა სახლიდან. იმყოფებოდა მისი შვილი სახლში, სრულწლოვანის ბავშვიც, ბიჭიც, სრულწლოვანი. Აიწყო ერთი მხრიდან სროლა აივნის, მერე მეორე მხრიდან დაიწყო სროლა. Და ბავშვმა დატოვა მერე სახლი. Ამ ბიჭმა გამოვიდა შვილმა. Და მე პოლიციის თანამშრომლები მივიდნენ, სადაც გახსნა ცეცხლი მეორე მხრიდან და დაიჭრა ჩვენი თანამშრომელი გადაყვანის დროს. Საავადმყოფოში დაიღუპა ჩვენი თანამშრომელიც. მოქმედი სამხედრო როგორც ვთქვით, ოპერატიულად რაც დაგვიდასტურეს 26 წლიდან მუშაობდა. დღემდე მუშაობდა. Არა, 21 წელს 21 წელს არის წამოსული. პირველად ინფორმაცია და ანუ დაუსტებით ვერ გეწოთ, მაგრამ როგორც გვითხეს, რომ 21 წელს დატოვა სამხედრო სამსახური და წამოვიდა სამსახურიდან. მანამდე მუშაობდა ავღანეთში სამყოფია, ამღოს მისიაშიც როგორც დაგვიდასტურეს. Რა მოხდა, არავინ არის ის შეჯობი. სპეცდანიშნულებს რაზმე ჩამოვიდა და ეწყო ღონისძიება, ანუ მოუწოდეს, რა თქმა უნდა, იგივე გასროლა გააკეთა კიდე რამდენიმე, როდესაც სკარები შეაღეს უკვე პოლიციამ, სპეცდანიშნულებს რაზმა გასროლის ხმა იყო რომ შევიდნენ, საწოლზე გადაწოლილი და ავტომატურად გვესესხასროლი არაღი გვერძეედო, რაც დააფიქსირეს ჩვენმა თანამშრომელმა, ნუ თავიდან სისხლი მოსდიოდა, იქვე იყო ნახეს ხელყუმბარი რგოლები, რამდენიმე ცალი და შეიძლებოდა ეს იყო დანაღმული ან თქვა ქვეშ კონდა ამოდებული, მე გამოვიძახეთ, რა თქმა უნდა, იყო შემოსული გამნაღმელები და ხა დაათვალიერეთ. შვილი ვერ აფსურ გეუბნება, რომ გამოვიქეთ სახლი და რომ გამოვედი, უკვე წინა მხარეს უკვე გვამები, თუ ბიჭები იყვნენ ძის დაყლები, გამოვიქეთ სიმეო. ეს შვილი ვერ გეუბნება, ჯერ რა მოხდა, საიდან ქონდა იარაღი, რა ხელყუმბარი, ოპერაცია დასრულებული. Არ ვიცი, ჯერჯერობით ვერ გეტყვი. Სროლისას ხუთი ადამიანი დაშავდა, მათგან ოთხი საგარეჯოს ჯეო ჰოსპიტლის კლინიკაში გადის მკურნალობას. ერთის მდგომარეობა მძიმეა. მეხუთე დაშავებული კი თბილისში გადმოიყვანეს, გოგონას თვალზე ოპერაცია ჩაუტარდა. დეტალურად როგორია დაშავებულების შემთხვევის მდგომარეობა და რა სწყვებიან მძიმე ამბის თვითმხილველები, კახა კუპატაძე გვერდება შემთხვევის ადგილიდან პირდაპირ ეთერში. ჩვენი გადამყები ჯგუფი შემთხვევის ადგილიდან რამდენიმე მეტრის დაშორებით იმყოფება ჯეო ჰოსპიტალში საავადმყოფოს მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც რამდენიმე წუთის წინ დაჭრილების მდგომარეობის შესახებ დეტალური ინფორმაცია თავად მკურნალმა ექიმმა მოგვაწოდა. როგორც მედიკოსი ამბობს, 4-დან ორს უკვე ჩაუტარდა ქირურგიული ოპერაცია და მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურად მძიმეა. თავდაპირველად ამ კლინიკაში 5 ადამიანი მოიყვანეს, 5-დან ერთის თბილისში გადაყვანა გახდა აუცილებელი. ეს არის გოგონა, რომელიც შემთხვევის ადგილიდან რამდენიმე მეტრში მაღაზიაში მუშაობდა და მას თვალის არეში გასროლის შედეგად ნამსხვრევები მოხდა, მას ოპერაცია ჩაუტარდა. რაც შეეხება მის ჯანმრთელობის მდგომარეობას, ექიმები ამის შესახებ ინფორმაციას დღის განმავლობაში გავრცელებენ. ყვანილი არის კლინიკაში 6 ავადმყოფი, მათ შორის ერთი არის გარდაცვლილი. 5 ავადმყოფის მდგომარეობა ამ ეტაპისთვის არის სტაბილურად მძიმე. ერთ-ერთი პაციენტი შედარებით მძიმე არის და ამ ეტაპისთვის მიმდინარეობს ოპერაციული მკურნალობა. სამ პაციენტს ჩაუტარდა
ჭრილობის ქირურგიული დამუშავება, სტაბილურ მდგომარეობაში იმყოფება ამ ეტაპისთვის, ხოლო ერთს გაეწია შესაბამისი დახმარება და კატასტროფის ბრიგადის გადაყვანილი არის თბილისის საავადმყოფოში ზედაპირული თვალის ზედაპირული ტრავმის გამო. Rațe echipa a șemtxevis adgils am dromde mimdebare teritoriaze rchebian shinagan sakmeda saministros tanamshromlebi samarta damtsvelebi am dromde aktivrat akhortsiereben sagamozieba mokmedebebs is rats chvenma mokmurebelma itsis aris is rom savarado damnashave 48 tsqlis noda ratuashvilia romelis sagarejos municipalitetis sopel manavidan aris tumtsa sagarejoshi satskhovreblat rogorc adgilobrevebi amboben 5 tsqlis tsin გადმოვიდა, როგორც ადგილზე მეზობლებმა გვითხრეს, ის არ გამოირჩეოდა აგრესიულად, მათ მიმართ შესაბამისად უჭირთ სავარაუდო დამნაშავის შესახებ. დეტალური ინფორმაცია მოგვაწოდონ და დანაშაულის მოტივზე ისაუბრონ. სავარაუდო დამნაშავე, როგორც რამდენჯერმე წინაჩართვებში აღნიშნე, არის ყოფილი სამხედრო მოსამსახურე, რომელიც წლების განმავლობაში მუშაობდა ძალოვან უწყებაში და არაერთ საერთაშორისო მისიებში აქვს მონაწილეობა მიღებული. Purim, ce ვცდილობდით მთელი ღამის განმავლობაში მოსახლეობასთან გასაუბრებას, როგორც ერთ-ერთმა ადგილობრივმა გვითხრეს გარდაცვლილიდან, რომელიც ერთი პოლიციელი არის, მან სასიკვდილო ჭრილობები იმ დროს მიიღო, როდესაც ის ერთ-ერთი მოქალაქის გადარჩენას ცდილობდა. Medzina da, iar agistrolam gamauita. Mezobeli, o ce-mi sta blățhoro. Magazia și purzero, ce-am odiu, da tu sad meșem, te văd de camarciopa, i marto salam. Cam igiar o jaris ca ții, o isi. Cale bețarie, da, și-a vebulea, bine, I erti gogo aris dacherili miigwane sakche sant qofshi sakhlis orivem khridan isro ori khan ert balkonze gamodioda gamovikcheodi ikit bavshobit datsolili moukhokhodit arts vitsodi saidan isro met akhande gamovida chemi meugle da daiqo am bichma tu vigatsam am aket srola da makhanasats moartqa ki ki aketats isro da შემდეგ იქითაც გავედით ჩვენ სადაც საწყლები იყვნენ და ჩვენც დაგვიწყო ჩვენი მიმართულებითაც დაიწყოს როლა და წამოვედით მე. ანუ უშუალოდ საკუთარ თავს. კი, რა თქმა. დევჯელი იყო გასროლის ხმა 11 საათიდან დაიწყოს როლა. პოლიციელი იყო რომელსაც ეს როლა და მისი სწრია, ხო? კი. დაინახეთ თქვენ. არა, არა, იმ ორმა დაინახა და ისინი არ არიან აქ. პოლიციელი იყო და რა ვიცი რა მოხდა. მოხალახეს გადაეფარაო. მე მგონი ეგრე. საგარეჯოში დღეს მოხდა ძალიან მძიმე ფაქტი, მინდა პირველ რიგში მივსამძლო გარდაცვლილის ოჯახს და მეგობრებს. როგორც იცით, გარდაცვლილია 6 ადამიანი, მათ შორის ერთი სავარაუდო დამნაშავე და ერთი პოლიციის თანამშრომელი. ამ ეტაპზე აქტიურად მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები და დამატებით დეტალებს დაადგენს გამოძიება. Corpusis mesame sartulis aivnidan, saidanats, qopilma samkhedro mosamsakhurem, 5 adamiani sasikvdilot gaimeta, binashi imqopeboda misi arasrutslovanishvili, romelmats territoria danashavlis chadenis dros datova, is mezoblebtan ertad amtsutebshi sagarejos politsiis ganqopilebashi gamokitvaze imqopeba. Sakarejoche hospitalis klinikis mimdobare Tardordan Qakhkobadze saubrobda pirdapir etershi romelis polo informatsia mogvatsoda dashaubrobis shamtlobis mdgomareobis shesakheb matloba Qakha da sva temobit gamoktsot gamushvebas Sakartvelos usaptkhoebasa da ketil dgheobas tavisi tsvleli sheoks globalur stabilurobashi am shesakheb Sakartvelos premier ministri Irakli Gharibashvili socialur ksel twittershi tsers Tarobis metauri aghnishtavs rom sofro ekonomikuri forumis tematur diskussiashi strategiuli partnerobis tsinashe urqevi mkhardejera gamokhada Mergopati მონაწილეობა მიიღო ევრაზიის შუა დერეფნის შესახებ მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის თემატურ დისკუსიაში. Ურყევი მხარდაჭერა გამოვხატეს სტრატეგიული პარტნიორების წინაშე. Საქართველო ბუნებრივად არის დასავლეთისა და აღმოსავლეთის დამაკავშირებელი ხიდი. Საქართველოს უსაფრთხოებასა და კეთილდღეობას თავისი წვლილი შეაქვს გლობალურ სტაბილურობაში. ჩვენი ურყევი მიზანია სამხრეთ კავკასიის განვითარება და ისეთ რეგიონად წარმოჩენა, რომელსაც უსაზღვრო შესაძლებლობები აქვს. Ჩვენი საბოლოო მიზანია ჩვენი მოქალაქეების ყოფის გაუმჯობესება და მომავალი თაობებისთვის აყვავებული მომავლის უზრუნველყოფა.
Paneluri discuții s-au năzelat pe stauri, bismet a urmat de taurat gaz, nora gegme bioc, sacartul smash taburi economicuri proiecte bistual s-a sresit. Maciori s-a năclis, hrmat scolan, ortan da ca și rebit. Era ca harba și mai s-au braim infrastructurul proiecte bistau base, romusat sacartul scuernis geopoliticuri nișnovis, ca s-a scolat uga horțieleps. Premier Mahaz Gaus a rumcu a născarge urtirtă pe bioc regionis cu agneptan, dar un strategul partner va ahali inițiativa bistui țarmate bisapuțolia. Panelist moderatorii sketchui spasuha. Cartului delegației Schemțuanelma, Sakartvelos Business, care mă sada im rating, e psa se obrasă de Sakartvelos, nu ținea pe poziție psicalaps. Pătrinul urtirtobă bigoxul Azerbaijan, Kazahstan, Turkestan. Cioan strategiul lui partenerul Bagagagwachnia de Cioan Șerțman Zalian Gargia. Cioan avea de zidit capitalul de bandă basuactând infrastructura și mindea cu evaxanerom Cioan exact că țile biromalit și de baurieta s-au dat odhut cu zbolostui sunt nedasrudes. Orim te lisame miliardi dolari ce ai duam sac zau infrastructuri smișe nebolba și de aschel și autops transportirea bismimar tulebas. Acum mindea vaxanul s-a transporto infrastructura. Și am zvoze sa capitolul sportabil sa acum au didi amagram kide unda gauzardot 600 de lobebi. Erti congratulii proiecte mindea vaxanul. Ana Clis Hrmatslova. Ჩვენ გადავწყვეტთ, რომ საქართველოს მთავრობა დაიწყებს ამპორტის მშენებლობას. 51%-ი ამ ობიექტისა, ამ კონსორციუმისა იქნება საქართველოს მთავრობის მფლობელობაში. 49% კი გამოცხადდება საერთაშორისო ტენდერზე. ჩვენ საუბარი გვაქვს ბევრ პოტენციურ ინვესტორთან ამ მიმართულებით და რატომ ვაკეთებთ ამას მოგახსენებთ. რატომ გვინდა ამპორტის მშენებლობა? პრეზიდენტ მალიევმა ბრძანა, რომ მზარდია პოტენციალი აზერბაიჯანის სპორტებში, ყაზახეთსაც იგივე მზარდი პოტენციალი გააჩნია. საქართველოს 550.000 ტონა შეუძლია გაატაროს ფოთში და 20.000 ბათუმში. ეს არ არის საკმარისი. მინდა რომ ეს პროექტი განხორციელოთ შესაძლებლობების გაზრდის მიზნით. Ამ ეტაპზე რკინიგზის წარმადობა არის 25 მილიონი ტონა წელიწადში. Ჩვენ ამ ეტაპზე რკინიგზის მოდერნიზაციას ვახორციელებთ. 2024 წლის ბოლოსთვის იქნება დასრულებული და იმ ეტაპისთვის 48 მილიონი ტონა იქნება წარმადობა. ახლა ბაქო თბილისი ყარსის რკინიგზაზე უმუშაობთ აზერბაიჯანთან. Რამდენიმე თვის წინ აზერბაიჯანმა დამატებითი დაფინანსება გამოყო ამ პროექტის დასასრულებლად და ეს პროექტი მზად იქნება 2024 წელს. 25 მილიონი ტონა აქედან შემოვა. ამიტომ ეს ძალიან სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ობიექტებია. Ახლა მინდა ვახსენო ურთიერთობა საქართველოს და აზერბაიჯანის შორის. Ეს ურთიერთობა დრომ გამოსცადა. Სანდოობა უმაღლეს დონეზეა. Ჩვენ ერთად განხორციელებული გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი ისტორიული პროექტები. ნავთობისა და ბუნებრივი არის მილსადენები. Ახლა რკინიგზის პროექტი და ბევრი სხვა, რომელიც მომავალში იქნება. საქართველოს ერთ-ერთი საუკეთესო ბიზნეს კლიმატი გააჩნია. ბიზნესის კეთების სიმარტივის კუთხით პირველ ათეულში ვართ. პირველ 20-ში ვართ ეკონომიკური თავისუფლების და ბევრი სხვა რეიტინგის და ინდექსების კონტექსტში. 4 თავისუფალი სამრეწველო და ეკონომიკური ზონა გვაქვს საქართველოში. Ეს არის იშვიათი შესაძლებლობა უცხოური კომპანიებისთვის, რომ ჩამოვიდნენ, შექმნენ საწარმოები. Ჩადონ ინვესტიციების საქართველოში, აზერბაიჯანში. Ამის დაკავშირება ქსურს განახლებად ენერგიასთან. საქართველო მდიდარია ჰიდროენერგო რესურსებით. Ჩვენ შევიმუშავეთ სტრატეგია, სადაც ვგეგმავთ დიდ ინვესტიციებს განახლებად ენერგიაში, ზის, ქარის ენერგიაში და ასე შემდეგ. Მინდა გამომიყენოთ ეს იაფი ენერგია და ჩვენი ქვეყნის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ადგილმდებარეობა და ეს ყველაფერი ჯამში ხელს შეუწყობს ბიზნესის კეთებას. ინვესტორებისთვის იქნება მომგებიანი. Tavosis economicuri formis paragrafshi gamartul panelul diskusia s eurokomisari Johannes Hanis socialul kselshi ehmaureba. Sasiemovno iqo soplio ekonomikuri forumis tematur diskusiashi monatseloba evrasiuli shua derepnis belekidan gzatketselat gardaknis sakitxse. Sadat chemtanitat saubrobdin Azerbaijanis prezidenti sakartvelos premier-ministri da Limak Holdingis direktorta sabchos tavmshdemare. Eurokavshiristvis dakavshireba da evrasiis shua derepani qovltvis umnishnovanis sakitxebi iqo da aris regionshi mshidobis stabilurobisa da ketilgheobis გასაზრდელად აღნიშნულია ტვიტერში. Ამასთან მორიგი ტვიტით ევროკომისარი ირაკლი ღარიბაშვილთან შეხვედრასაც გამოეხმაურა და აღნიშნა, რომ კარგი შეხვედრა ჰქონდა საქართველოს პრემიერთან განიხილეს ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე. ქვეყნის მიერ გადასადგმელი შემდეგი ნაბიჯები. Კარგი შეხვედრა მქონდა საქართველოს პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილთან მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ფარგლებში. ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე ქვეყნის მიერ გადასადგმელი შემდეგი ნაბიჯები განვიხილეთ ადგილობრივად და გლობალურად მიმდინარე ეკონომიკურ პროცესებთან და უკრაინაში მიმდინარე ომის საქართველოზე განხორციელებულ ეფექტებთან ერთად. Დასავლეთი უკრაინის მხარდაჭერას აძლიერებს 9 ევროპული ქვეყნის დიდი ბრიტანეთის, ესტონეთის, ლატვიის, ლიეტუვის, პოლონეთის, დანიის, ნიდერლანდების, სლოვაკეთისა და ჩეხეთის თავდაცვის მინისტრებმა ხელი მოაწერეს სტალინის დეკლარაციას, რომელიც უკრაინისთვის შემდგომი დახმარების გაწევის ვალდებულებას ითვალისწინებს. ცნობილი გახდა ისიც, რომ დიდი ბრიტანეთი უკრაინას პრაიმსტოუნის ტიპის 600 რაკეტას გადასცემს. 125 მილიონი ევროს ღირებულების სამხედრო დახმარებას მიიღებს კიევი ლიეტუვისგან. 113 მილიონი ევროს ღირებულების დახმარებას გამოუყოფს უკრაინას ესტონეთი. Dania, care Ucraina, Sprangul, Țarmul, Bistangeps, Mielzutis.
ჩვენი თავდაცვის გასაძლიერებლად დღეს რამდენიმე ძალიან ძლიერი გადაწყვეტილება იქნა მიღებული პარტნიორების მხრიდან. Მადლობა ესტონეთს, შვედეთს, დანიას, ლიეტუას. Ვემზადებით რამშტაინის ძლიერი გადაწყვეტილებისთვის. Ასევე ველოდებით სამხედრო დახმარების პაკეტს შეერთებული შტატებიდან. Მადლობა ყველას, ვინც იცავს მშვიდობას ჩვენთან ერთად. Დიდება ყველა ჩვენს მებრძოლს, რომლებიც გვაჩვენებენ გამძლეობას და აძლევენ უკრაინას იმ შედეგს, რაც გვაქვს. Დიდება ყველას, ვინც იბრძვის ჩვენი გამარჯვებისთვის. Დღეს თბილისის საქალაქო სასამართლოში მიხეილ სააკაშვილის მორიგი სასამართლო პროცესი გაიმართება, სადაც პატიმრისთვის სასჯელის გადავადების ან სასჯელისგან გათავისუფლების საკითხზე იმსჯელებენ. სამართლებრივ საქმეს მოჰყვა პოლიტიკური შეფასებები. Თავარი პრინციპი, რომ პროცესი მიმდინარეობს ყველა იმ უფლების დაცვით მხარეებისთვის, რაც კანონმდებლობით არის უზრუნველყოფილი, ამაზე კითხვის ნიშანი არ არსებობს და არის და იწარმოება უპრეცედენტოდ გამჭვირვალე ვითარებაში მთელი საზოგადოებისათვის. ხილული არის ყველა ის მომენტი და კადრი, რომელიც ამ პროცესთან არის დაკავშირებული. სამწუხაროდ ამ ადამიანის სიკვდილის ქრონიკა უწყვეტად აქვს მის მომხრეებს გამოცხადებული, მაგრამ მადლობა ღმერთს, ის ამ შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ მიღმა არის ამ საშიშროებისა. Თვითონ სასამართლოზეც ახლა ვხედავთ, რომ ექსპერტების დასკვნაც, მათ შორის უცხოელი ექსპერტების პოზიციაც არ არის მყარი, სხვადასხვა ვერსიებს ანვითარებენ და ამ ვერსიებშიც ბოლომდე დარწმუნებით ვერ გამოთქვამენ, თუ რაზე დაყრდნობით ანვითარებენ ამ ვერსიებს. ქრონიკა პირდაპირ ეთერში ზუსტად 10-ზე დაბრუნდება დროებით.